გამარჯობათ მეგობრებო. დღეს სტუმრად ყავს ბატონი ლევან მამალაძე. ბატონ ლევან, მოგესალმები. მოხარული ვარ, რომ ვესტუმრე. პირველი რაც მინდა გკითხოთ ბატონო ლევან, რომ რასაც თქვენ აკეთებთ, აი თქვენი პროექტი, რასაც თქვენ უკეთესად განმარტავთ, როცა კონფერენც კოლები გაქვთ, საკმაოდ დიდი აქტივობა, ძალიან მნიშვნელოვან თემებს ეხებით. დემოგრაფია არის, მე ესე ვთვლი და ყველა მოაზროვნე ადამიანმა ასე შეაფასა, რომ საქართველოს გადარჩენის რეალური პროგრამა. გასვლები რეგიონში და ასე შემდეგ. და ბევრმა მომწერა და სურდა რომ სურს რომ გავაჟღერო მათი ორი ძირითადი მესიჯი. კითხვები ბევრი იყო, მაგრამ ნუ ესე იგი შევაჯამებ. დავზიპე, როგორც თანამედროვე ენაზე იტყვიან და პირველი ეს არის ქალბატონი თეა წულუკიანის გამოსვლა იყო რამდენიმე დღის წინ ერთ-ერთ ეთერში და ფაქტობრივად მან თქვა, რომ დემოგრაფიული მდგომარეობა ჩვენი არის იმ დონემდე, რომ ეს არის საგანგაშო ვითარება. და აქედან 10 ჯერ და ალბათ 100 ჯერ უფრო მნიშვნელოვანია ის პროექტი, რასაც თქვენ ხელმძღვანელობთ და მაინტერესებს შემდეგი რამ. მაინტერესებს ის, რომ 2012 წლიდან ბევრი რამ გაკეთდა. თავად ივანიშვილს ჰქონდა უამრავი პროექტი, იყო პირდაპირ დახმარება ოჯახებზე, იქ მეწყერებზე რაღაცები უამრავი თანხები გაიღო რაღაცა, მაგრამ დემოგრაფია ესე ცალკე გამოყოფილი, რომ კრიზისი თურმე არის, ნუ იყო მოარული ხმები ამას, არც ოფიციოზი ლაპარაკობდა და ნუ ერთი-ორი ანალიტიკოსი ამბობდა, რომ კრიტიკულ ზღვაზე ვართ. მერე იყო ეს ავაცახსენებული არაბული ქალაქები და იქ დემოგრაფიაზე იყო აქცენტი გაკეთებული, რომ ვის ვასახლებთ, როცა ჩვენ აღარ ვარ და აი დადგა ჟამი და ამას წინათ ქალბატონმა თეამ გააკეთა ეს განცხადება. და ეხლა მაინტერესებს ბატონო ლევან, თქვენი აზრი, რომ ეს თქვენი ინიციატივა რამდენად იყო კატალიზატორი იმისა, რომ უბრალოდ ხელისუფლებამ ამ თემაზე დაიწყო ხმამაღლა საუბარი და ზუსტად ამ კრიტიკული ფორმით. ბრძანეთ, რას ფიქრობთ თქვენ ამაზე და რა ხედვები გაქვთ? ჩვენ რამდენიმე ეტაპად დავყავით, მინდა გითხრათ, უკვე 6 თვეზე მეტია ჩვენ ამაზე მუშაობთ. ჩავატარეთ 18 ონლაინ კონფერენცია და ისევ სამუშაო შეხვედრები და გავიარეთ ძალიან საინტერესო ეტაპი, ეს ეტაპები მინდა გითხრათ. პირველი იყო, რომ საფუძვლიანად შეგვესწავლა არსებული მდგომარეობა. ანუ გარკვეულიყავით რა მდგომარეობაში ვართ, არა მოგონილი რაღაცა ციფრები თუ სწორი თუ არასწორი, საფუძვლად დაგვეღო ოფიციალური ციფრები, რადგან საქსტატი აქვეყნებს და შეგვესწავლა ანალიზი გაგვეკეთებინა. ეს ერთი. მეორე, შემდგომ გაგვეკეთებინა ამ დინამიკის შენარჩუნების შემთხვევაში სად მივიდოდა საქართველო, ანუ საითკენ მიდის ეს პროცესი და რა საფრთხეებს გვიყენებს წინ. ესეც გავაკეთეთ, აქ საკმაოდ სერიოზული გათვლები იყო, მეთოდიკაც კი იქნა შემუშავებული ჩვენი პროფესორების მხრიდან, მათემატიკოსების, მაგალითად გურამ ჩაჩანიძე პროფესორი, პროფესორი, მათემატიკური, ლოგიკური მეთოდი შეიმუშავა ბატონმა გურამა და ეს გავავრცელეთ ყველა მეთოდის გამოყენებისას და შემუშავებისას. ეს იყო და შემდგომ მესამე ეტაპი იყო უკვე ანალიზი, პროგნოზი, სცენარების გათვლა და რა არის გასაკეთებელი. ესე იგი, მარტო თეორიაში რო არ ყოფილი, ანუ კონკრეტული ღონისძიებები რა უნდა მოყოლო და ამას. ეხლა აი რაც მე გითხარით, მოგიყვებით ესე იგი რა შეიცავს ეხლა ეს ყველაფერი რა. ესე იგი, უყურეთ, თუ კი ავიღებთ ჩვენ არსებულ დინამიკას, რა სიტუაცია გაგვაჩნია, დღეს საქართველოში არის 3,700,000 მოსახლეობა, თუ შევადარებთ წინა წლებს, 90-იანი წლების დასაწყისს, როცა ვიყავით, ესე იგი 5,400,000, ვარდნა გვაქვს კატასტროფული გადინება, კატასტროფული 1,780,000 ადამიანი საქართველოდან არის გასული, 1,540,000-ზე მეტი ეთნიკურად ქართველი. თქვენთან ერთად, აი იგივე ამერიკაში ვინ ცხოვრობს, ეს ამ ციფრებში არის ყველა ადამიანი შეყვანილი, ეს ოფიციალური ციფრებია. დღევანდელი მდგომარეობით ჩვენ, ესე იგი, კატასტროფული ვარდნა გვაქვს შობადობის შემცირებასთან დაკავშირებით. 95,000 შობადობა, რომელიც იყო ბავშვის გაჩენა 90-იანი წლების დასაწყისში, ეხლა ეს დაეცა 40,000 ცოტათი აღემატება, 10 ჯერა გვაქვს ვარდნა, 10 ჯერ მეტად დააკვირდით ამას და უკვე კარგა ხანია, ათეული წლები არის, რომ შობადობა უფრო ბევრად ნაკლებია, ვიდრე გარდაცვლილთა რაოდენობა. ყოველ წელს, აი ხა ბოლო წლები რო ავიღოთ, 6000 აჭარბებს მინუსი. ანუ ერთი დაბა რო აიღოთ, ხო, ერთი დასახლება ყოველ წელს ერთი დასახლება გვაკლდება დაბის სახით, პატარა სოფელი კი არა. 6000-ზე მეტი წარმოიდგინეთ ადამიანი. აი ეს აქვს კატასტროფული სიტუაცია. ამაში კიდევ მოიაზრება ის, რომ შრომის უნარიანი რეპროდუქციული ასაკის მქონე ახალგაზრდები ტოვებენ საქართველოს. ანუ მათ ვისაც შეუძლია ოჯახის შექმნას და გამრავლდეს. და ქალზე გაანგარიშებთ, ეხლა გეუბნები დემოგრაფიულ ციფრს, თუ კი 23 წელი იყო ქალის გათხოვების საშუალო ასაკი, დღეს 32 წელია. ადჯერ გაიზარდა ეს. წარმოადგინეთ როგორ რეპროდუქციული ასაკი შემცირდა, შობადობა ყველა მაჩვენებლებში გვაქვს კატასტროფული ვარდნა. აი ეს არის დღევანდელი მდგომარეობა. ესე იგი, თუ კი ავიღებთ პროგნოზს, ეხლა ბევრი ციფრი შემიძლია მე მოვიყვანო, მაგრამ რო წარმოვიდგინოთ, ვთქვათ, მოდელირება, რომელიც ჩვენ მათემატიკურ-ლოგიკური მექანიზმების მეთოდის გამოყენებით, სხვათა შორის იგივე ხელოვნური ინტელექტის სხვადასხვა მოედნების გამოყენებით ვამოწმებთ მაინც მასიური, ვთქვათ, იგივე არის საშუალება, როცა შეიძლება 100 ასისტენტის მეშვეობით გავაკეთოთ საფუძვლიანი, ესე იგი, პროგნოზის მოდელირება, რა შედეგი შეიძლება დაგვიდგეს ამ დინამიკის შენარჩუნების შემთხვევაში. ესე იგი, 8-10 წლის შემდეგ, აი გეუბნებით რა პროგნოზია, არსებული დინამიკა, რამე მოგონილია, აი რაც ციფრები გითხარით, იმის შენარჩუნების შემთხვევაში, ხო, ამ როცა ერის გადაბერება, გადინება და ციფრები გითხარით, სოფლების დაცარიელება, აი გამოგჩა მინდა დავამატო, 252 სოფელი სრულად დაცლილია დღეს, რომ იცოდეთ. და რეგიონებს აქვს მნიშვნელობა თუ ჯამურად არის აღებული. შემოდინება რეგიონულად არის თუ ჯამურად არის აღებული, მაგალითად ხო, ქართკახეთზე უფრო მეტად არის დაცლა, რაჭა ტრადიციულად იცლება. ჯამურად. მაგალითად გეტყვი, ყველაზე დიდი დაცლა არის მთიან ზონაში, ანუ ეს არის მთლად კავკასიის, ესე იგი, მთების გაყოლებაზე. ეხლა მესტიის რაიონს ეს ნაკლებად ეხება, იქ ტურიზმმა ცოტა გამოამჯობესა სიტუაცია, მაგრამ ლენტეხი, სამროლაური, ონის რაიონი, მთიანი ზონა, რაჭა-ლეჩხუმ, ქვემო სვანეთის იცლება. ფაქტიურად დაცლილი ხევსურეთი, მთიულეთის დიდი ნაწილი, თუშეთი ფაქტიურად დაცლილია მთიანი ზონა, შეიძლება დაცარიელებული სოფლებია რამდენიმეს გარდა და მაღალი პროცენტი დაცლის არის ჯავახეთში, განსაკუთრებით ნინოწმინდა ახალქალაქის რაიონებში და საზღვრისპირა ტერიტორიებზე გვაქვს კატასტროფული მდგომარეობა სოფლების დაცლისა. ყველგან პრობლემა გვაქვს, მაგრამ საზღვრისპირა ტერიტორიებში ბევრად მეტია ეს პრობლემა. აი თუ კი დაცლათ ეს დღევანდელი მონაცემებით. ანუ პროგნოზის მიხედვით თუ კი ავიღებთ ჩვენ პროგნოზის ესე იგი გაანგარიშებას, რაც მე გითხარით, ძალიან საფუძვლიანად გაკეთებული, 8-10 წლის განმავლობაში საქართველო შედის დემოგრაფიულ კოლაფსში. კოლაფსი რას ნიშნავს? როცა ეს ყველაფერი ესე იგი ჩამოიშლება და თვით აღდგენის უნარის დაკარგვის პროცესში შევალთ. დააკვირდეთ ამ სიტყვებს, მე ყველანაირი გადაჭარბების გარეშე ვიძახი. ესე იგი, შედეგები რა დაგვიდგება? 2036 წლიდან 2050 წლამდე, ანუ 10 წლის მიახლოებით ვადაში შევდივართ ამ საშინელ ვარდნაში, ფაქტიურად კატასტროფულ მდგომარეობაში და შედეგები არის შემდეგი: მოსახლეობა დავა 2,600,000-მდე, აი ამ დინამიკის, დღევანდელი დინამიკის შენარჩუნების პირობებში. ესე იგი, ნაყოფიერების კოეფიციენტი დავა, ესე იგი, 1.4-მდე. ეს ნიშნავს რას? ნაყოფიერების კოეფიციენტი, როცა ფაქტიურად გარდაცვლილთა რაოდენობა ბევრად გადაჭარბებული იქნება, ორჯერ მეტი იქნება გარდაცვლილთა რაოდენობა, ვიდრე ვთქვათ, დაბადებულთა რაოდენობა და კოეფიციენტი 1.4-ია, როცა სტანდარტი, ანუ ნული გაჩერებული დემოგრაფიული ზიგზაგები მხოლოდ შეიძლება 2.1 იყოს კოეფიციენტი. და ჩვენ გვექნება 1.4. აი 1.4, 1.5-მდე. ეს კატასტროფული მაჩვენებელია. ესა კიდევ ესე იგი შემადგენლობა ჩვენი სოციუმის როგორი იქნება. ყოველი მესამე იქნება 65 წელს გადაცილებული. ეს რას ნიშნავს? გადაბერებული ერი. ამას ვერც ეკონომიკა, ვერც ბიუჯეტი ვერ გაუძლებს, საერთოდ ეკონომიკური სტრუქტურა ჩამოიშლება. ამას მოყვება ერის ჩანაცვლება. როცა ყოველი მეოთხე ამ პროგნოზით უცხოელი იქნება, ჩანაცვლებული იქნება. საქართველოში იქნება თავკომბალები თბილისისა და ბათუმის სახით, კიდევ შეიძლება რამდენიმე, სადაც კონცენტრირებული იქნება 2/3 მოსახლეობისა. დღეს ნახევარი არის კონცენტრირებული. დააკვირდით როგორი მონაცემებია და დაცარიელება მიასწრებს ტერიტორიების დაცარიელება მიასწრებს კატასტროფულ მაჩვენებლებს. 70% საქართველოს ტერიტორიების სოფლებისა იქნება სრულიად ცარიელი. აი მე და ხედავთ როგორი ციფრები გვაქვს. და აქედან გამომდინარე საზღვრისპირა ტერიტორიების დაკარგვის მაჩვენებელი იქნება ძალიან მაღალი. და სულ ამას ვიძახი, მაღალ კონცენტრირებული ქვეყნები, რომელიც ჩვენ გარშემო გვაკრავს, ეს ყველაფერი უომრად, ყველაფრის გარეშე, მთელი ამდენი ისტორია რო გვაქვს დაკარგვის გამოვლილი, შეიძლება აღმოჩნდეს უკვე სხვა ეთნიკური ჯგუფების ხელში. აი ეს არის ჩვენი რეალური შედეგი. რუქაც კი გავაკეთეთ, მერე მოგაწვით თუ გნებავთ, როგორ საზღვრებში შეიძლება მოექცეს ჩვენი ქვეყანა. ეხლა როცა ამას ჩვენ ვსაუბრობთ, ხო, და ამას ვიძახით, ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, არც ერთი ციფრი რაღაცა ჩვენი არ არის, ეს ყველაფერი ოფიციალური მონაცემებია და იქედან ამაზე დაყრდნობილი, გაკეთებული, მოდელირებული პროგნოზები. როცა ჩვენ ამბობთ, რა თქმა უნდა, ვერც ერთი ადამიანი, ვისაც თავისი სამშობლო უყვარს, ამის მიღმა ვერ დარჩება. გამორიცხული არის. და იგივე, როცა თქვენ ბრძანებთ, რომ ქალბატონი თეა წულუკიანი გამოვიდა და ამაზე თქვა, სწორედ თქვა და ჩვენი ამოცანა სწორედ ის იყო, რომ ყველას ამაზე საუბარი დაეწყო. როცა ამას ვიძახით, ყველგან გამოვდივარ, ტელევიზია გვაქვს, საშუალება გვაქვს, ყველგან ამას ვაფიქსირებთ და ვამბობთ. და აქ ეხლა როცა ჩვენ მარტო საუბარზე არ არის, ხო, უკვე ყველამ დაიწყო ამაზე ყურადღების მიქცევა. იგივე ექსპერტები გამოდიან, სხვა და აი თქვენთანაც გამოდიან, უკვე საერთოდ რო დემოგრაფიას არ ეხებოდა, ყველა ამბობს. ეხლა რაღაც დებატები ტარდება ტელევიზიებით, იქ გინდა ეს ოპოზიცია თუ სხვადასხვა ჯგუფები, ისინიც ვერ უქცევენ გვერდს, საერთოდ სიტყვას ხო არ ამბობდნენ ამაზე. ისინიც ამბობენ, ხელისუფლებაც იწყებს უკვე ამაზე საუბარს. და ამას როცა ვაკეთებთ, ჩვენ ამ შედეგს, ამ პირველ ეტაპს მივახციეთ, რომ ეს გამხდარიყო და უფრო ყურის მომჭრელი გახდება დემოგრაფიაზე ზრუნვა ყველა ადამიანის მხრიდან. აქ არ არის პოლიტიკა. ამაში პოლიტიკას არავინ არ ძებს და ჩვენ პირდაპირ ვაცხადებთ და აქაც მინდა გითხრათ, გამორიცხული ამ თემის ორგანიზებაში და მოგვარებაში რამე პოლიტიკური ასპექტი ჩაიდოს. ეს არის ძალიან დიდი დანაშაული იქნება პირდაპირ და ამის გაკეთება არ შეიძლება. ვინც რა ფრონტზე არ უნდა იყოს, ვინ ვის დავალებასაც არ უნდა ასრულებდეს, ეს უნდა იყოს ნომერ პირველი ამოცანა, რომელიც შეიძლება ერის გაერთიანების ერთ-ერთ მნიშვნელოვან ფაქტორადაც ვაქციოთ რა. ეხლა უყურეთ, როცა ვამბობთ ამ თემებზე, ხო? ეხლა ყველა იტყვის, აი რას აკეთებს სახელმწიფო, რა უნდა გაკეთდეს. დღესდღეობით, ხო? რაც კეთდება, ვინაიდან სახელმწიფოში 10 წლეულობის განმავლობაში პრიორიტეტად არ იყო ქცეული ტიპის ქვეყნისთვის ისტორიასაც ძალიან მოკლედ შევეხები. ეხლა რო დავიწყოთ, როდის გაძლიერდა ქვეყანა, ხო? სანამ დავით აღმაშენებელმა არ ჩამოასახლა ყიფჩაყები, ჩვენ იმის უნარიც კი არ ქონდა სახელმწიფოს, რომ გარნიზონები, ანუ ეს შეიარაღებული ჯგუფები მეციხოვნეებად შეეყვანა. ამის საშუალებაც არ ქონდა, რა უნდა გაეკეთებინა. სხვა ეთნოსი შემოიყვანა მან, იმიტომ რომ ადგილობრივი საშუალებები არ იძლეოდა ამის გაკეთების მექანიზმს არ ქმნიდა და ვერ აკეთებდა. ამხელა დემოგრაფიული ნაბიჯი და აგინებდნენ სხვა ისტორიულად რო შეხედოთ, სულ გინებას წერდნენ და ეკლესიის წარმომადგენლებიც ეს ვინ შემოიყვანეს ურჯულოები და ასე შემდეგ. მაგრამ ამით მან გააჯანსაღა სახელმწიფოს სიძლიერე შექმნა. ჩვენ ეხლა ამის წყარო არა გვაქვს, ესეთ რამეს ვერ გავაკეთებთ, ვინ უნდა შემოიყვანოთ პირიქით, ამან შეიძლება ერის გაქრობა დააჩქაროს. ამიტომ ჩვენ როცა ვიწყებდით ამაზე ზრუნვას, ხო, ასევე ვაანალიზებდით რა პრაქტიკა იყო და ეხლა რამდენიმეს გეტყვით პრაქტიკას საბჭოთა პერიოდში, საბჭოთა პერიოდი უნდა გავიხსენოთ. საბჭოთა პერიოდში დემოგრაფიული გადასახლებები, შიდა გადასახლებები კეთდებოდა სამუშაო რესურსების შექმნის თვალსაზრისით და 30-იან წლებში სტალინის დროს ძალიან ბევრი იგივე თუშეთიდან, ხევსურეთიდან, იმიდან გუდამაყრიდან, ასევე რაჭიდანაც დაიწყო ეს პროცესი და სამუშაო რესურსების შევსების კუთხით აკეთებდნენ, კახეთში ჩაასახლეს სხვა რეგიონებში თუ გახსოვთ, ხო? შემდგომ ამას მოყვა 70-იანი წლების ბოლოს 80-იანების დასაწყისში კიდევ უკვე შევარდნაძის პერიოდში. პერიოდში, აქ უკვე უფრო ეროვნული ნიშანი იყო დემოგრაფიულ, თქვათ, შიდა მიგრაციების ბალანსის დაბალანსების დროს. აი, უნდა ითქვას ესეც. და ამას დაემატა რატო? იგივე რაჭიდან, სვანეთიდან ჩამოსახლებული მოსახლეობა და მთიანეთიდან, ხო? თეთრი წყაროში, სადაც ქართველების ძალიან ცოტა პროცენტი იყო, მარნეულში, ბოლნისში, დმანისში, გარდაბანში, ძირითადად ქვემო ქართლს ეხებოდა, იქ მოხდა ჩასახლებები. და ეს ძალიან აი საბჭოთა პერიოდში, მაშინ შევარდნაძის ხელმძღვანელობის დროს, იქ რაიკომის დივნებიც იყო, ჩვენ ახლა ამას ვიხსენეთ, ამ ხალხს მადლობა უნდა უთხრათ, წვლილი შეიტანეს. არ შეიძლება ჩვენ რაღაც პოლიტიკურ ეპოქებს ვექიშპოთ და ვებრძოლოთ, ხალხს მადლობა უნდა უთხრათ, საბჭოთა პერიოდშიც ეს დემოგრაფიული მომენტები გათვალისწინება შეძლეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სახლები აუშენეს და ის ხალხი ცხოვრობს დღეს იქ. ჩვენ ვიცით და კონტაქტში ვართ მათთან. შემდგომ, აი გიყვები თუ რა ნაბიჯები იყო. შემდგომ არაფერი არ კეთებოდა, ანუ როცა დამოუკიდებლობის გამოცხადების პროცესში ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა, ასევე ამას როგორც მადლობის ფორმით უნდა აღვნიშნოთ, ეს იყო მერაბ კოსტავას საადგილმამულო ფონდის შექმნა. მერაბ კოსტავას ინიციატივით იყო. ვაჟა ადამია, ბატონი ვაჟა ხელმძღვანელობს დღესაც ამ ფონდს და მაშინ ჯერ კიდე საბჭოთა პერიოდის მიწურული იყო და ყველა ქარხანა საწარმო ფულს დებდა ამ ფონდში და ყიდულობდნენ მიწებს და სახლებს. ამის საფუძველზე ბოლნისის რაიონის გაქართულება მოხდა. უიცოდეთ, ეს აი ბოლნისი მაგალითად მოყავდა. ეხლა არ მინდა ჩაუღრმავდე დეტალებს, იქ იყო რაღაცა მომენტებიც, იქ ცალკე თემა, ყველა შემთხვევაში მოხდა ასევე იგივე ჯავახეთში დიდი რაოდენობა დუხაბორები რო წავიდნენ, რუსული წარმომავლობის ეთნიკური ჯგუფი იყო, ცოტა განსხვავებული რელიგიით, ძველი რელიგიის სტარავერებს ეძახდნენ მაგათ და მაგენი რომ მიდიოდნენ, მერაბ კოსტავას საზოგადოებამ შეისყიდა სახლების და საკარმიდამოების და გარკვეულად შეეცადა ჩასახლების პროცესი გაეკეთება. მაშინ მათ სხვაგანაც შეიძინეს, აფხაზეთშიც აქვს შეძენილი სხვათა შორის აი ესეთი მიწები. ასე რომ ეს იყო გარკვეული საშუალება და ზოგიერთ რაიონში ამან შედეგი გამოიღო. ამის შემდეგ რაიმე დემოგრაფიული ღონისძიება საერთოდ არ გატარებულა ერთი შემთხვევის გარდა, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, მე ვიყავი მაგის ინიციატორი, ეს იყო წალკის რაიონი. რატო ყვები ამას, ჩვენ დიდი გამოცდილება გვაქვს. წალკაში როგორი შედეგი ქონდა, იცით? საერთოდ ქართველი არ ორი ოჯახი ცხოვრობდა წალკის რაიონულ ცენტრში, ქართული. დანარჩენი იყო თითქმის 60%-ზე მეტი ბერძნები, 30% მიახლოებით იყო ესე იგი სომხები და გარკვეული ნაწილი ესე 10%-ის ფარგლებში იყო აზერბაიჯანული მოსახლეობა, თურქულენოვანი. ესე იგი ჩვენ რა გქონდა, როცა მასიური მიგრაცია დაიწყო ბერძნების დაბრუნება ელადაზე საბერძნეთში, ხო? ფაქტიურად მასიურად ტოვებდნენ, მაშინ გაჭირვება გქონდა ჩვენ 90-იანი წლების დასაწყისში განსაკუთრებით, მასიურად ტოვებდნენ და ჩვენ უყურებდით რა შედეგს, რომ იქედან სხვა ეთნოსი, მეზობელი ეთნოსი ინაცვლებდა და ფაქტიურად ექსპანსიის ხასიათს ღებულობდა. ანუ როგორც ვთქვათ, ნინოწმინდაში და ახალქალაქში გვაქვს იგივე შედეგი დაგვიდგებოდა ჩვენ წალკის რაიონში. როცა ამას უყურებდით, ჩვენ ვინმეს წინააღმდეგეთ კი არ მოქმედებთ, ჩვენ მოქმედებდით ჩვენი ეროვნული ინტერესების ჩარჩოებში და არც პროგრამა იყო, არც არანაირი დახმარება. ჩვენით, აი კიდევ ხანდახან სასწაულს ვამბობ ხოლმე, სასწაულად შეიძლება ჩაითვალო, როგორ შევძელით მაშინ იმ პერიოდში, რომ აი ეს ვთქვათ, დემოგრაფიული პროექტი გაგვეხორციელებინა წალკის გაქართულებასთან დაკავშირებით რა. მაშინ დაემთხვა რამდენიმე ფაქტორი, აჭარაში სტიქიით დაზარალებული მოსახლეობა იყო, იქ ღორჯომის ხეობაში, რამდენიმე ხეობაში ჩამოწვა ეს ზვავები და მეწყერები იყო და მოსახლეობა უსახლკაროდ რჩებოდა. და აი როცა ეს მომენტები იყო, ჩვენი ინიციატივით, ყველაფრის გარეშე ამ ხალხს მოვკიდეთ ხელი, ჩამოვასახლეთ, ესე იგი წალკის რაიონში. მე რამდენჯერმე გადავქრინდით სალონიკში შევხვდი წალკელ ბერძნების საზოგადოებებს და პირდაპირ ესე ვეუბნებოდი, არა გვაქვს ფული, არა გვაქვს საშუალება, თქვენი სახლები იძარცვება, სხვები იკავებენ, ჩვენ ხალხს შევასახლებთ, იმ მომენტი თუ თქვენ თუ დაბრუნდებით, იმ თუში გითავისუფლდეთ, გარანტიას გაძლევთ. და ეტაპობრივად ამ სახლებს გამოვისყიდით. აი ეტაპობრივად. ეს იყო და იქ რთული მოლაპარაკებები ქონდა, მაგრამ ჩვენ გავრისკეთ და ხალხი ჩავასახლეთ, მერე ამას დაემატა სვანეთის სტიქიით დაზარალებული მოსახლეობა და დღეს მინდა გითხრათ, რომ წალკის რაიონი ქართული რაიონია. ეს გაკეთდა აი ამ პირობებში და რა ნიუანსებია, რა მდგომა პირველი ქართული სკოლა როგორ გაიხსნა, ხიდები როგორ აშენდა, მასწავლებლები როგორ მივიყვანეთ, ეკლესიები გაიხსნა ყველა სოფელში, ძველი სალოცავებია გავხსენით, მამავები შევიდა, დავდივით და ვნათლავდით აჭარიდან ჩამოსახლებულ ბავშვებს, ვნათლავდი პირადად მე, რამდენიმე ათეული მონათლული მყავს, ესე იგი იმ რაიონში. ამას რატო ვყვები, იცით? ყველა ნიუანსს ვითვალისწინებდით და ისე კეთდებოდა ეს, რომ არ თბილისში არაფერი უგრძნიათ, არანაირი ეთნიკური დაპირისპირება არ ყოფილა, ყველა მომენტი იყო და გათვლილი, რომ იქ რაიმე შედეგზე არ გავსულიყავით, რაც გაამწვავებდა სიტუაციას. და ამან მოგვიყვანა დღემდე. მერე სააკაშვილის დროს საერთოდ მიატოვეს ეს ხალხი წალკის მოსახლეობა, მაგრამ მე მადლობა უნდა მათ უთხრა, რომ არ მიატოვეს წალკა და დარჩნენ და მთავარი რა იყო, რომ იქ მიწის მიცემის ფაქტმა დაამაგრა ეს ხალხი. იმიტომ რომ იქ არის ეს არის თრიალეთის ფერდობი, ფაქტიურად იქ არის ალპური ზონა და მეცხოველეობის განვითარებისთვის ძალიან კარგი პირობები არის. მაგრამ ეს პროცესები არ მოხერხდა მაგალითად იგივე ჯავახეთში. და ჯავახეთში დღეს ჩასახლებული ეკომიგრანტებით აჭარიდან ვინც იყო ჩასახლებული, უკუმიგრაცია არის მაქსიმალურ დონეზე. ვინც კი ჩასახდა მერაბ კოსტავას ხელის შეწყობით, ვინაიდან არანაირი დახმარება მათ არ ქონიათ, მიწაც კი ვერ მიიღეს, ის ხალხი იძულებული გახდა უკან წასულიყო. დააკვირდით რა ხდება ჯავახეთში და ციფრები მე გითხარი, ჯავახეთი ყველაზე მეტად მოწყვლადი არის დაცლისა და ამ ჩანაცვლების გამო. სომხებიც კი წავიდნენ იქედან, საერთოდ მაქსიმალური დეპოპულაცია გვაქვს ჩვენ ჯავახეთში. ამიტომ ყვები. ჩვენ ახლა მე შემიძლია ყველა ციფრზე გელაპარაკოთ, ისე სიღრმისეულად და პროფესიონალურად გვაქვს ეს თემები ჩვენ შესწავლილი. ამიტომ ამას რატო უყვები, იცით? ესე იგი, ჩვენ როცა ამას ვაანალიზებდით, ხო, ეს მიმართულებები რამდენიმე ნაწილად დავყავით. პირველი ეს ნაწილი არის სუფთა დემოგრაფიული მაჩვენებლების გამოსწორება. მე გადავდივარ ახლა იმაზე, რა არის გასაკეთებელი. ეხლა შეიძლება ბევრი ვიწუწუნოთ, თქვათ რა გვეშველება, ცუდად გვაქვს საქმე, მაგრამ თუ არ ვიმოქმედეთ, ცუდად კი არა, საერთოდ წავიშლებთ, გავყრება ჩვენი ქვეყანა. ქართველი თუ არ იქნა საქართველოში, რა გვინდა მაშინ რამე? ანუ ვის რა თუნდა, ეხლა ცოტა ემოციურ რაღაცას ვიცი, ვის რა თუნდა, გინდა ამერიკა, გინდა ევროპა, გინდა ფული, ქონება, ყველაფერი ბავშვებს სასწავლებლად აგზავნიან, აღარ ჩამოდიან. აქ თუ აღარ ვიცხოვრა ქართველმა კაცმა რამე, რა გინდათ საერთოდ? ჩემ თავსაც ვეუნები და ყველას სათქმელად ვამბობ რა. აი ესე ყველამ თავის თავს კითხვა უნდა დაუსვას. ჩვენ ცოტა ხშირად ეხა საწყენად მიიღებენ და ჩემთვისაც ესია, ჩემი ქალიშვილი ეხა ამერიკაში რო ცხოვრობს, უკრაინიდან სკოლა და რო წავიდა პროგრამაში გაიმარჯვა, ხო? წავიდა და იქ დარჩა და სკოლა იქ დაამთავრა. და რა მოვიდა, იქ გაიზარდა ფაქტიურად. და ეხა მისი უკან დაბრუნება ძალიან მიჭირს, ეხა ბიჭები ჩამოვიყვენ და არც არავინ აქედან არ წავა. და რატო არის ეს, იცით? აი არავინ არ იწინოს, ჩემ თავზეც ვიცი, ცოტა ეს ჩვენ რაღაცა გოიმური ისა გვაქვს რა, განცდა, რომ ვინმე საზღვარგარეთ თუ გაუშვით, ესე იგი თავი იმასა ქუთში აქვს რა და თითქოს იქ რაღაც სასწრაფო კი პირობები შეიძლება უკეთესი იყოს, მაგრამ დღეს შენ თუ რამის გაკეთება გინდა, ინფორმაციული მიმოცვლა ისეთია, რომ ამის საჭიროება აღარ არის. ამას ვამბობ, აი გულისთქენით რა ის უნდა, აი ბავშვი თუ საზღვარგარეთ მისია შევა, ვერ არანაირი მისია ეს არ არის. აი ამ გადმოსახედიდან თუ შევხედავთ, ხო, არ არის და რა ვიცი, მე ყველაფერს ვაკეთებ და მე მგონი მივახცევ იმას, რომ ჩემი ერთადერთი ქალიშვილი რომელიც ეხლა ტეხასში ცხოვრობს, ისიც რომ დავაბრუნოთ რა. და მე მგონი ესე უნდა მივუდგეთ. კიდე კარგი რომ ტეხასში ცხოვრობს და არა ნიუ-იორკში. ხო, არა, იქ ტრადიციულად სხვანაირი გაძვის ვიცი, როგორც არის. ნამყოფი ვარ იქ, მეც ვიცხოვრე ცოტა ხანი მომიწია დევნილობაში. ეხლა რატო ვამბობ ამას, იცით, ბოდიში რა ეს გადახვევა იყო, ეს ცოტა რაღაც არა, ძალიან კარგი, ჩვენ შეზღუდვა არა გვაქვს და ზუსტად იმიტომ საუბრობთ, რომ თქვენ უკეთ იცით ყველაფერი. ხო. უყურეთ, ესე იგი ჩვენ როგორ დავყავით, ესე იგი რა შეიძლება გაკეთდეს. პირველი ერთი ნაწილი, უმთავრესი ნაწილი, ეს არის დემოგრაფიული ინდიკატორების გამოსწორების გზები. ანუ როგორ ჩვენ უნდა, როგორ დავეხმაროთ ჩვენ უნდა, ვთქვათ, ახალგაზრდებს ოჯახი რო შექმნან, რა დახმარება უნდა ქონდეს, როგორი პირობები უნდა შეუქმნათ მას, რომ იგივე საცხოვრებელი ადგილი იპოვონ და იყოს შეღავათიანი იპოთეკური, ესე იგი სოციალური იპოთეკის მექანიზმები, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ. ასევე ბავშვის შეძენაზე მოტივირება, რომ ოჯახს რო შექმნი, ბავში გააჩინო უნდა და სახელმწიფო დახმარებები რამდენი უნდა გაუკეთოს სახელმწიფომ, ერთ ბავშვზე, მეორეზე, მესამეზე, იმიტომ რომ თუ გახსოვთ ეხლა ჩვენი პატრიარქის ცხონებულის ილია მეორის მიდგომა იყო, რომ ყოველი მესამე ბავშვი. ჩვენთან ისეთ მდგომარეობა გვაქვს, რომ მე სამშვილიანი კი არ არის მრავალშვილიანი, ოთხშვილიანია და ოთხშვილიანების რაოდენობა საქართველოში იმდენად მცირეა და იმათაც ვერ ეხმარება სახელმწიფო. წარმოიდგინეთ, როგორ რამდენი რამეა აქ შესაძლებელი, რომ სამშვილიანზე უნდა გადავიყვანო და აქვე ვიტყვი სხვათა შორის ეკლესიის დიდ დატვირთვას, ჩვენი ესე იგი პატრიარქი შიო მესამე არის საკმაოდ აქტიური ადამიანი. ბოდიში რომ არ დამიჯდეს ეს. გავასწოროთ, თორე თუ დამიჯდა ახლა კომპიუტერი. ესე, ხო აი, თუ ის არის. ხო, ესე იგი მესამეს განცხადება რო იყო პირველი განცხადება მან გააკეთა დემოგრაფიაზე, გააკეთა იქ აბორტების თემაზე, იქ ბევრი ნიუანსია და აი ეს ეკლესია აგრძელებს, ეს ძალიან დიდი საქმე არის, მინდა გითხრა და ჩვენ ახლა ისე ვარ გაკეთებული, რომ ჩვენს პატრიარქს მთელი პაკეტი გაუგზავნეთ და მასთან გვექნება კონსულტაციები, რომ ეკლესიის ჩართულობა იყოს მაქსიმალური და ანუ რა უნდა გააკეთოს ეკლესია, როგორ შეიძლება ამის რეალიზება, ჩვენ ეს უკვე მომზადებული მივაწოდეთ, რო იცოდეთ საპატრიარქოს. ეხლა ის რო არ გამოგჩენოდა რა. ესე იგი რატო ვამბობ? ანუ ბავშვის ინდიკატორების გამოსწორება, ხო? ბავშვთა კვებით უზრუნველყოფა დღეს კვებას რა ბავშვი უნდა გააჩინოს სოფელში ვერ აჩენენ ჯერ ისეთ რო ნახოთ სოფლებში რამდენია მაჩვენებელი ოჯახის შექმნის, ხო, კატასტროფულია და თან კიდე ჩვენთან რა ოჯახებიც იქმნება 70%-ზე მეტი განქორწინება გვაქვს, არაფერი არ რჩება რამდენიმე წელში. და ეს ოფიციალურ ციფრებს გეუნებით. და რატომ ვამბობ, თუ კი არ იქნება ამაზე ხელშეწყობა, ხო, ოჯახის შექმნის მოტივირება, ამ პრობლემას ვერ გადავწყვეტ. ისიც არ გვაქვს ჩვენ გაანგარიშებული, რამდენი უნდა იყოს ეს დახმარება. დღეს მაგალითად თუ კი ავიღებ, ერთ ბავშვზე ერთჯერადი დახმარება არის 150 ლარი, მაღალმთიან ზონაში არის 2 წლის განმავლობაში ყოველთვირად 200 ლარი. და წარმოიდგინეთ, ეხლა მთიან ზონაშიც დასაქმება არ აქვს, ვერაფერს ვერ აკეთებენ. ეს 200 ლარი ბავშვი როგორ უნდა შეინახონ, ვერ წაჭმევენ. აი როგორი პრობლემაა და ამიტომ ეს აბსოლუტურად დემოტივირებული არის ოჯახის შექმნის სიტუაცია, რაც კი კეთდება დღეს სახელმწიფოში, ეს დღევანდელი ხელისუფლების შექმნილი კი არ არის. ათეული წლების განმავლობაში ვერ წყვეტდა სახელმწიფო ამ საკითხებს. ხო, რაღაც გაითიშა. გაითიშა, არ არის პრობლემა, ინტერნეტი ეთქვა. ამიტომ ეს საკითხები დემოგრაფიული ინდიკატორების გამოსწორების თემა არის ცალკე ჩამოწერილი, რომ 1000 ლარიანი დახმარება როგორ უნდა მიიღოს, ოჯახის შექმნის სოციალური, თქვათ, იპოთეკის განხორციელება როგორ უნდა გაკეთდეს და ასევე ეს კი მრავალშვილიანი ოჯახების დახმარება თავისი ზონებით, აი ეს უნდა იყოს ისეთი ფორმის დახმარება, რომ მათ თავი შეიხარონ, უფრო მეტსაც გეტყვით, ამ პრაქტიკაში ჩვენ ვიყენებთ უნგრეთის გამოცდილებას, ისრაელის გამოცდილებას, ბელორუსიის გამოცდილებას, საინტერესო გამოცდილება ჩვენ ვადარებდით, სად უფრო ეფექტური მექანიზმები იყოს და ეს ყველაფერი ჩადებული გვაქვს. ანუ კონკრეტულად გათვლილი გვაქვს დემოგრაფიული მაჩვენებლების გამოსწორებას, რამდენი მილიონი დაჭირდება. აი ჩვენ ვიწყებთ პირდაპირ ესეთი ციფრით, ეს არის 1% ბიუჯეტის ხარჯისა, 1%, მიახლოებით ეს არის 320 მილიონი, ეს არ არის პრობლემა. წარმოიდგინეთ, ეს 320 მილიონის გამოყოფა, ეს არ არის დიდი პრობლემა ქვეყნისთვის, როცა ესეთი აღმავლობას ვაფიქსირებთ ჩვენ, ხო? ანუ ეს მოგცემს საშუალებას დავიწყოთ ეს პროცესი. და გაწერილი გვაქვს რა საკანონმდებლო ცვლილებები აქვს გასატარებელი და რა გადაწყვეტილებები აქვს მისაღები მთავრობას, რომ ეს ძალაში შევიყვანოთ. ეს ერთი მიმართულება დემოგრაფიული ინდიკატორების გამოსწორებას. მეორე მიმართულება ეს არის ჩასახლების პროექტები. რატომ? ეხლა უყურეთ, როცა ჩვენ ვაწყდებით ყველა თემაზე ურთულეს საკითხებს, ურთულეს პრობლემებს ვაწყდებით, ფული არ არის, მოტივაცია არ არის, არაფერი. მარტო დემოგრაფიული მაჩვენებლების გამოსწორება ცოტა გრძელვადიანია, ეს მიახლოებით 5 წლის განმავლობაში იწყებს ეფექტის მოცემას. მაგრამ განსახლების პროექტები უცბად გაძლევს. ეხლა მე დავით აღმაშენებელი მოვიყვანე, მაშინ ყივჩაღები ჩამოასახლაო. ჩვენ რესურსი რა გვაქვს? ჩვენ ხო რესურსი მთლიანად შევისწავლეთ. ეხლა გეტყვი. ჩვენი რესურსი არის რამდენიმე. ჯერ ერთი ეს ახარ თქვენ, ემიგრანტები. 1,550,000-ზე მეტი ეთნიკურად ქართველი არის წასული საქართველოში. მე არ ვიტყოდი, რომ ყველას კარგად აქვს საქმე. ზოგი მოეკიდა, ზოგი მოქალაქეობა მიიღო, ზოგმა სამსახური იშვა, ზოგმა ვერაფერი ვერ იშოვა. ჩვენ ისეთი შემთხვევებიც აგვაქვს, რომ საქართველოდან უგზავნიან ხალხს ფულს, რომლებიც მექსიკიდან და იმიდან შემოვიდნენ. ევროპაში ზოგან ესეთი შემთხვევებია. ურთულეს დღეში არის, ზოგი იმას რეპორტს ელოდება, მე ხო ვიცი რა ხდება იგივე ამერიკაში, ხო? ხო და ეს ხალხი სად უნდა წავიდეს? ამას რატო ვამბობ? იცით, ჩვენ შეგვიძლია დღესვე დავიწყოთ იმ რესურსის ფორმირება, რომელიც ჩვენ დემოგრაფიული გაჯანსაღებისთვის გამოგვადგება. აქ ეს ერთი მიმართულება, ეხლა მე აგიხსნით როგორ კეთება ესა. მეორე მიმართულება ეს არის რეპატრიანტები. რეპატრიანტები რო იცოდეთ, ეს არის სხვა ქვეყნის მოქალაქე ქართველები, მე მიაქციეთ ყურადღებას, სხვა ქვეყნის მოქალაქე ქართველები, რომელთაც უნდათ სამშობლოში დაბრუნება. იმიტომ რომ ემიგრანტი საქართველოს მოქალაქეა, მიხვდით როგორი თემაა? ესეთი ფორმულირება. რეპატრიანტი ეს არის ქართველი, რომელიც არ არის საქართველოს მოქალაქე, ის ექცევა სხვა საკანონმდებლო ესე იგი ბაზაში და მათი გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ სადა გვაქვს ეს რესურსი ძირითადად? აი ეს რესურსი საკმაოდ მაღალი არის რუსეთში. რუსეთში მიახლოებით ესეთი, რომელსაც სურვილი აქვს რომ დაბრუნდეს წინასწარი მონაცემებით 300-320,000 ადამიანია. ამდენი? ესა 300-320,000 ადამიანია. ესე იგი მომზადებული კონტინგენტი, რომელიც არის ფერეიდანში. აი მომზადებული კონტინგენტი, რომელსაც დაბრუნების სურვილი აქვს, ეს არის ირანის ფერეიდნელები, რომლებაც ენა შეინარჩუნეს, ტრადიციები უნიკალური ხალხია ჩვენ ჯგუფში ჩართული გვყავს ძალიან აქტიურად და ჩვენ ამას ვფლობთ ინფორმაციას. ესა და კიდევ არის ესეთი რამდენია ლევან? ანუ დაბრუნები მსურველი, რაც ჩვენი გაანგარიშებით არის 50,000-ზე მეტი. ამდენი კი არის, კი, კაცო. ეხლა მასე რო აიღო თან კი ენის მცოდნე. იქ არის რომელიც სხვადასხვა რეგიონი მარტო ფერეიდანში არის, ხორასანში, იმაში, რა ქვია, გილანში და ასე იქ არის კიდე ქართული ჯგუფები, რომელსაც ენა დაკარგეს. მათ კიდე სხვა მიდგომები გვჭირდება რა მაგ. და ასევე ესეთი კომპაქტური ჯგუფები არის თურქეთში. მაგრამ თურქეთი განსხვავდება იმით, რომ თავის მიწაზე ცხოვრობენ ისინი. მოხვდნენ თურქეთის რესპუბლიკაში და იქ არის სხვა მიდგომები, იქ ცოტა სხვა მეთოდიკით ხდება ასეთი რესურსის ფორმირება. ანუ რისი თქმა მინდა, ჩვენ ანუ ემიგრანტები, რეპატრიანტები, ყველას რესურსად ქცევის მექანიზმები გვაქვს ჩამოყალიბებული და შიდა მიგრანტები. შიდა მიგრაციაც ამაში გაითვალისწინება. ესე იგი, ჩვენ როგორ გავაკეთეთ, იცით? აი, თქვათ, როცა ვლაპარაკობთ ინდიკატორების გამოსწორებაზე, აქ მოქმედებს ზოგადი სახელმწიფო პროგრამები. მოტივაცია, შობათობის, ოჯახის შექმნის, მრავალშვილიანი ოჯახის და ასე შემდეგ, ხო? დაქორწინების. მეორე მომენტი ზოგადი, მეორე მომენტი ასევე ზოგადი, რომ ეს როცა ჩვენ გვინდა რომ ხალხი უკან დავაბრუნოთ, იქნება ზოგადი ხელშეწყობის პროგრამა. ანუ ადამიანი თუ დაბრუნდა, რა ჭირდება მას, როგორ ჭირს ზოგადი. მაგრამ იქნება სპეციალური პროგრამები, რომელიც მთლიანად სოციალურ პაკეტს, დასახლების პაკეტს უგვარებს, რომ ჩვენ ჩავასახლოთ დაცარიელებულ საზღვრისპირა ტერიტორიებში. ამის სურვილებიც არიან, რომ წავიდნენ სოფლად იცხოვრონ უკვე სახელმწიფოს უზრუნველყოფაზე იყვნენ. აქედან გამომდინარე ჩვენ გავაკეთეთ სპეციალური პლატფორმა, უკვე ჩამოყალიბებული გვაქვს მექანიზმი და შედგენილი გვაქვს ანკეტირების მთელი სისტემა. აი მე რო გითხარით ლოგიკურ მათემატიკურ მოდელებზე დაყრდნობით, ანკეტირების სისტემა. აი თქვენ მაგალითად ბატონო ნიკოლოზ რომ მოგინდეთ საქართველოში დაბრუნება პროგრამით, ხო? რო ჩვენ მოვამზადეთ ესეთი ღილაკები, თქვათ ემიგრანტის პროგრამები, რეპატრიანტის პროგრამები, შიდა მიგრაციის და თქვენი რომელშიც ეკუთვნით იმას ხსნით და იქ არის ანკეტირება უნდა გაიაროთ. თქვენი მონაცემები, რატო წახვედით, რატო ბრუნდებით, რა საშუალება გაქვთ, როგორია თქვენი აღწერილობა, ყველაფერი შეიყავთ იქა და მერე არის პროგრამების გამოყენება, რომელ პროგრამაში გინდა თქვენ სურვილი გაქვთ რომ ჩაერთოთ. ჩაერთოთ ზოგადი პროგრამით დაბრუნებაში. ეს ჩვენ მომზადებული გვაქვს, ჩვენა გვაქვს მომზადებული. ეს სახელმწიფოს კი არა აქვს ჯერ. ჩვენ გავაკეთეთ ეს. ანუ თქვენ შედიხართ ამას აპლიკაციებს ავსებთ და მერე აღწერთ ღილაკს და შედიხართ იმ პროგრამებში, რომელიც უნდა მოქმედებდეს. არის ზოგადი, შეიძლება ეხა ზოგი ჩხოროწყუში ცხოვრობს თუ თბილისში წასულია ემიგრანტი და დაბრუნება უნდა, მაგრამ საშუალება არ აქვს. იქნება ზოგადი პროგრამა. უბრალოდ რომ ჩამოხვიდეთ და პირველადი ხარდაჭერა მიიღოთ, რომ თქვენ ვინაც აგაქვთ რაღაცა და იქ დაბრუნდეთ. ეს იქნება ზოგადი, მაგრამ იქნება არის სპეციალური პროგრამა. აი მაგალითად თქვენ ბატონ ნიკოლოზ რო გადაწყვიტოთ და გინდოდეთ მაგალითად ჯავახეთში ჩასახლება, იქნება ჯავახეთის სპეციალური პროგრამა, საზღვრის პირა სოფლების აღორძინების პროგრამა, სადაც იქ შედის რომ თქვენ ბინა უნდა მოგცეთ, სახლი უნდა მოგცეთ, საკარ მიდამო, უნდა მოგცეთ, ესე იგი, ბიზნესის წარმართვისთვის შესაბამისი მიწა. თქვენ უნდა შეხვიდეთ იქ კოოპერატივში სპეციალურში, სადაც იქნება აგრობიზნესით უზრუნველყოფილი თქვენი საქმიანობა და მთელი სოციალური პაკეტი სწავლებით, მაგაბაგით და ყველაფრით. აი ეს არის ის მოდელი, რომელიც სპეცპროგრამით, ანუ ჩასახლების ღონისძიებებს ვახორციელებთ. ეს მიგრანტს ეხება, მაგალითად, ემიგრანტსაც, შეეხება რეპატრიანტსაც, ვისაც დამობრუნება უნდა და ასევე შიდა მიგრაციაშიც, იმიტომ რომ ჩვენ როგორ მომენტსაც ვაწყდებით, იცით? აი თავკომბალებს რო ვამბობ თბილისი და ბათუმი. ზოგიერთი ეხა ჩვენ, აი მე გეტყვით ეხა ჯავახეთში რა განსხვავებებია რა რეგიონებს შორის, ზოგ სოფელში დაბრუნება უნდა, მაგრამ რო წავიდეს, რა უნდა აკეთოს იქ? გიხდით, რა უნდა გააგო, ვერაფერს ვერ აკეთებს, რაღაც ხო უნდა მოიყვანოს, ის თუ არ არის ანალოგიურად ამ პროექტებში ჩართული, რომ აი ბიზნესი წარმართოს. სახლი შეიძლება კონდეს კაცს, აი რაჭაში რო დაბრუნდეს, ეგეთ სოფელ ღებში, მაგალითად მაღალმთიან რაჭაში რო დაბრუნდეს ადამიანი, ხო? მას შეიძლება სახლი აქვს, მაგრამ რა აკეთოს იქ? ანუ იქ უნდა შეუქმნათ ის პირობები, რომ ის ბიზნეს მოდელები, რომელშიც იქ შემოსავალს მიიღებს, მაშინ დაბრუნდება, შიდა მიგრაციის თემებს გეხებით. მაგრამ იგივე პროექტები არის ემიგრანტებზე და რეპატრიანტებზე. აი ხო მიმხვდი აი სქემატურად რო წარმოიდგინე. რატო ვამბობ ამას? აი მაგალითად ჩვენ ავიღეთ რამდენიმე ესეთი პროექტი, შევქმნით რა. აი სამაგალითოდ მინდა გითხრათ, იმიტომ რომ აი რო შევადარეთ რა მოდელები გვჭირდებოდა. მაგალითად სოფელი სამება პირდაპირ სომხეთის საზღვარზე არის. ეს არის ნინოწმინდის რაიონი და იქ თვითონ სომხები წავიდნენ, სულ მიახლოებით 18 ოჯახი ცხოვრობს დღეს. აქედან ნაწილი სომხურია, ნაწილი ქართული, იმიტომ რომ ჩასახლებული აჭარიდან მოსახლეობა ბევრი დიდი ნაწილი წავიდა უკუ მიგრაციაზე, მიზეზები გითხარით. იქ არის მომსპარი ტერიტორია, სახლები, საკარმიდამო ნაკვეთები მერაბ კოსტავას საზოგადოებამ მოიყიდა, ის სახლები ვიღაცებმა დაშალეს, არ მინდა ხა ამაზე ვილაპარაკო, ფაქტობრივად მარტო საკარმიდამო დარჩა. ამ სოფელს თავისი რესურსი აქვს, მიწის რესურსი აქვს მიახლოებით 920 ჰექტარი თავისუფ გამოუყენებელი სახელმწიფოს სასოფლო სამეურნეო სავარგული, რომელსაც პატრონი არ აყავს, არ არის ეკონომიკურ ბრონვაში. გარემოცვით თუ ავიღებთ, 7000 ჰექტრის მობილიზება შეუძლია მარტო ამ სოფელს. წარმოიდგინეთ რამხელა ტერიტორია, ამხელა საძოვარი, სახნავი, სათიბი და ეს ეკონომიკურ ბრუნვაში არ არის მოქცეული. ერთი სოფლის მაგალითი, ერთი სოფელი. ეხლა აქ როგორი თემა გვაქვს ჩვენ, ხო? აქ უკვე სუფთა ჩასახლების პროექტი იქნება. სუფთა ჩასახლების. აქ დასაბრუნებელი ფაქტიურად არავინ არ არის. თავიდან უნდა ჩავაზრდო. უკვე აი ამ სოფლის მაგალითზე ჩვენ მარტო კი არ ვლაპარაკობთ, კონკრეტული პროექტი გვაქვს გაკეთებული. ჩვენ მომზადებული გვყავს მოსახლეობა, შიდა მიგრანტები და ასევე რეპატრიანტების გარკვეული ნაწილი, შიდა მიგრანტებს იგივე აჭარის მოსახლეობას ვიძახი, იქ არის მცირე რესურსი და იმის გამოყენებაც გვინდა. და ასევე ემატება ფერეიდნელი რეპატრიანტები, რომელმაც სურვილი გამოთქვეს. ჩვენ დღეს შეგვიძლია 20-30 ოჯახი ჩავასახლოთ პირველ ეტაპზე იქ. ჩავასახლოთ, საკარმიდამო ნაკვეთები არსებობს, მიწის რესურსები არსებობს და ყველა პირობა შევუქმნათ. ამიტომ ჩვენ ამას ვიხილავთ, აი მაგალითს გიყვებით რა, როგორ გაკეთდება ესა. ვიხილავთ როგორ მომზადებული ყავს ჩასასახლებელი ოჯახები ერთი, საკარმიდამო ნაკვეთები არის, ანუ ჩვენ გვჭირდება რომ სახლები აუშენოთ მათ და შევუქმნათ აგრობიზნესი. ესეც გათვლილი გვაქვს ყველაფერი. ჩვენ ამიტომ როცა და ერთი მეორე მაგალითს გიტყვით, სოფელი ჩირდილი, მაგალითად ეს არის ხევსურეთი, აი მაგალითისთვის. იქ მიტოვებული სახლებია, დანგრეული შეიძლება ნაკლები იყოს, მაგრამ არავინ არ ცხოვრობს. ყველა არის წასული, ან ემიგრანტია, ან თბილისშია და კიდე სხვაგან საქართველოში. ანუ მათ არის როგორც გითხარით, ექნება სხვა პროექტი. იქ არის შენ სახლში დაბრუნების პროგრამა. აქ ჩასახლების პროგრამა. მიხვდით როგორი თემა. განსხვავდება ეს მომენტები და ჩვენ ამას სწორედ აი ესეთი მიდგომით ვაკეთებთ, რომ შეცდომა არ მოგვივიდეს. ეხლა მაგალითად გეტყვით რა შეიძლება გაკეთდეს. დღეს რო არაფერი არ კეთდება და მძიმე მდგომარეობა გვაქვს, ჩვენ როცა ეს ყველაფერი შევისწავლეთ და აი დეტალურად გიყვებით, ჩვენ დავიწყეთ უკვე სახელმწიფო უწყებებთან შეხვედრები. იმიტომ რომ ეტაპებად დავყავთ. ხო, დავიწყეთ შეხვედრები. ქონდა სოფლის მეურნეობის მინისტრთან შეხვედრა, მერე იქ არის სოფლის განვითარების სააგენტო, იმასთან შეხვედრა. ნუ იქ არის გარკვეული რაღაც დეტალები, მაგრამ გადავწყვიტავთ. ჩვენ მოსარიდებელი არავისთან არაფერი არ გვაქვს ბატონო ნიკო. მე რამე ჩემთვის კი არ მინდა. სახელმწიფო სჭირდება და საქართველოს სჭირდება და რო უყურებ რომ ინიციატივა არ იყო, ავდექით, გვაქვს გამოცდილება, ვიცით რა ვაკეთოთ და მოვკიდეთ ამას ხელი. ზოგს ამას ვეუბნები, გაანებენ, ნუ არქმევთ ამას ჩემს სახელს. ზოგი რაღაც ხო იცით, ნერვიულობენ, აი ამალაძემ დაიწყო და აი ხო იცით როგორ არის, როგორ დაიწყე. არ რაღაცა გააკეთეთ და მე რა შუაში ვარ. მე გეუბნებით, გიხსნი და იმოქმედეთ, ჩემსგან გამოუკიდებლად იმოქმედეთ. ხო ვიღაცას თუ ამაზე ბრაზდება და რაღაცა ჭორებს აყოლილია ხა მაგნაირ ადამიანებს არც მინდა მე შეფასება მივცე. უბრალოდ ვიძახი ამას და ეხლა სამინისტროზე მომივიდა ეს. ეხლა მაგ არის პროგრამები. საკმაოდ დიდი დაფინანსებები აქვს აგრობიზნესის დაფინანსებასთან დაკავშირებით. კონცეფცია იმდენად არასწორი არის, ჩვენ პირდაპირ უთხარით, ეს კონცეფცია როგორი აქვს, რომ დღეს ეხლა მე მგონი 300 მილიონამდე აქვს გამოყოფილი დაფინანსება. 280 რა, ეხლა არ ზუსტ ციფრს ვერ გეუბნებით. გეგმაზომიერება რა არის ამ 300 მიზნობრიობა რა არის ამ 300 მილიონი? გამოყოფილი გეტყვით. ეხლა მაგათ დღეს რა არის და რა არის გასაკეთებელი. ესე იგი, გამოყოფილი აქვს ესეთი კონცეფტით, რომ ბევრი შესწავლები მოხდა მაგრო დაფინანსებებში, ეს ცალკე თემაა. ეხლა აქვს როგორ, რომ ჩამონათვალია რა მიმართულებები ფინანსირდება, რეგისტრირდებით იქ სააგენტოში და პროექტი გიმტკიცდება და პროექტი რო დამტკიცდება, მერე თქვენ უნდა ეს პროექტი თქვენ თვითონ განახორციელოთ თქვენი დაფინანსებით და მერე რო მორჩება ეს პროექტის მოვა მონიტორინგი შეამოწმებს და თუ ყველაფერი კარგად არის 50%-ს გინაზღაურებენ. ეს ცუდი არ არის, მაგრამ ამას მარტო მსხვილი კომპანიები გააკეთებენ ფერმერს და მე ვერ გავაკეთებ ეხლა მაგას. ხო, უყურეთ ეგეთი თემა. ამიტომ ეს მასიური ესე იგი დასაქმებისა და აგრო მიმართულების ბიზნესად ქცევის მომენტს არ ეხება. ამიტომ მე პირდაპირ დავუყვე, მეთქი ჩვენ არ გვაინტერესებთ თქვენ როგორ უყურებთ. შეიტანეთ ამ პროექტებში პირველი აი როცა უკავშირდები ამ აგრობიზნესის შექმნას, დაცარიელებული საზღვრისპირა სოფლების აღდგენისთვის აგროპროექტების დაფინანსება, ეს ჩაწერეთ. ეს ჩაწერა გააჩინეთ მეთქი მე ვთქვა. ჩაწერეთ, აუ არ შეიძლება რაღაცები დაგვინგრევ. რაც დაგინგრევს, კაცო, ეს პროგრამა ვინ ამაზეც ერმა დაწერა, ადამიანმა დაწერა და როგორ დაწერა ისე გადააკეთოს. რა პრობლემაა მაგის გადაკეთება? ნუ მე მგონი მივახცევთ ჩვენ აქაც გარკვეულ შედეგს, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება წყარო აგროპროექტების დასაფინანსებლად. ეს რო ხალხი დასაქმდეს. ეხლა მე ცოტა გადავხვდი, მაგრამ ეტაპობრივად მოვდივარ. პირველი შეხვედრა მინისტრთან ქონდა, შემდგომი შეხვედრა ჩვენ ქონდა ეკონომიკის სამინისტროში და ინფრასტრუქტურის მინისტრთან. ბატონი სოხაძე, რევა სოხაძე არის ინფრასტრუქტურის მინისტრი. ჩვენ ეს ყველაფერი ავუხსენით, პირდაპირ მითხრა, ჩვენ მუნიციპალური განვითარების ფონდის და ჩვენი საშუალების საფუძველზე მიახლოებით 40 სახლის აშენების საშუალება გვაქვსო კაცმა მითხრა. აი ძალიან გაგვეხარდა რა. 40 სახლი, 40 ოჯახია. წარმოიდგინეთ სოფელი, აი კონკრეტული სოფელი, საკარმიდამო გამზადებულია მერაბ კოსტავას საზოგადოების კუთვნილება და დაფინანსება რომ სახლი აშენ წელსვე შეიძლება ამის დაწყება. 40 ოჯახის ჩასახლება კონკრეტულ ადგილას. ანუ წარმოიდგინეთ, სახელმწიფომ რო ესა დააფინანსოს, ამას ოჯახები გვყავს, საკარმიდამოები გვაქვს, სახელმწიფო შეუძლია სახლების აშენება დაუფინანსოს, აგროპროექტების დაფინანსებაც სახელმწიფო შეუძლია, ანუ იქ გაწერილი გვაქვს ყველაფერი, რო იცოდეთ, თითო ოჯახს 15 მეწველი ძროხა უნდა უყიდოთ. მიწა უნდა მივცეთ, კოოპერატივი იქმნება, საკარმიდამო ნაკვეთების ათვისებისა და ამ სასოფლო-სამეურნეო სავარგულების ბაზაზე გაკეთება წარმოების მთელი ინფრასტრუქტურა, რომ ცხოველებს საკვები ქონდეს. ესე იგი, რომელიც უფრო ეფექტური იქნება იმ მთიანი ზონისთვის. 2100 მეტრაზეა ეს ერთი სოფელი მარტო მდებარე, მაღალმთიანი ზონაა. ესა. და როგორ შევქნათ, ანუ ჩავასახლოთ, სახლი მივცეთ, ჩავასახლოთ, ბიზნესში შევქნათ და შემოსავლიანი იყოს და ამას ებმა მერე უკვე ინფრასტრუქტურა, სკოლა იქ არის, რომ ბაღაბაგი გაიხსნას და ყველაფერი შევქნათ და მეორე ეტაპზე უკვე გადავდივართ, ეს წელს შეიძლება გაკეთდეს, წელს. და მომავალ წელს ჩვენ შეგვიძლია უკვე რძის ქარხანა ავაშენოთ იქა. 20 ტონაზე გათვლი 20 დღეში 20 ტონა გზის მიღება რო შეეძლოს. და ეს უკვე აბსოლუტურად სხვა ბიზნესში გადაყვა და როგორ გავაშენოთ, იცით, რომ სახელმწიფომ დააფინანსოს და ყველა იქ მაცხოვრებელი, ვისაც ცხოველები მიეცემა, ხო? ისინი გახდებიან ამის მეპაიეები, მონაწილენი გახდებიან და იმ ქახრიდან კიდე შემოსავალს მიიღებენ. ვიხდით როგორი თემები, ანუ ეს ჩვენ ვიცით როგორ კეთდება. ისრაელის მაგალითი გამოვიყენეთ, მაგალითად არის ესეთი ეხა კიბუცი გაგონილი გექნება და მაშავი. მაშავი უფრო მოგწონს, როცა ეს არის კომუნა ფაქტიურად, კოოპერატივი, ეს როცა კერძო და სახელმწიფო საკუთრების გაერთიანება ხდება და ამ მომსახურებობაში მთლიანად ჩართულია. შემოსავალი აქვს, სოციალური პაკეტი აქვს და მთლიანად შეკრულია და თან კიდე გაითვალისწინეთ, რომ ისრაელის გამოცდილება რატოა კარგი. ეს არის თავდაცვის უნარის მქონე ერთეული საზღვარზე. ეხლა ყველაფერს არ ვიძახი, აქ ბევრი დეტალებს მოიცავს ეს თემა რა. ამიტომ ჩვენ მთელი კომპლექსი გავითვალისწინეთ, რომ არ გამოგშენოდა არც ერთი დეტალი ამ თვალსაზრისით. აი ეს მაგალითი მოგიტანთ. კოლმეურნეობის მსგავსი ორგანიზაცია და იმითია კარგი, რომ ხალხისთვის ეს ცნობილია, ურთიერთგარანტიები არის და ესეც არის, მხარდაჭერა არის და ძალიან კარგია. კიბუცი სოფელია რა, ეხლა მარტივად. ანუ მაშავი, ანუ კიბუცი და მაშავი განსხვავდება რითი? კიბუცი არის მთლიანად ესე იგი კომუნის საკუთრება, კერძო არ არის და მაშავში არის შერეული, არის კერძო და არის კომუნის. ეგეთ? ეს უფრო მობილური. ეს ჩვენ გავლილი გვაქვს ეს თემები. ასე რომ არ ვიცი ხა მეტი დეტალურად რა მოვყვე, ანუ გარდა ძირითადი მიმართულებებისა არის კონკრეტული პროექტები და ეხლა ჩვენ რა გავაკეთეთ? ამ თვალსაზრისით, ეხლა 12 რიცხვში ამ დღეებში გვექნება ჩვენ პრეზენტაცია მეცნიერებათა აკადემიაში, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ყველა სოციალურმა ჯგუფმა ამაში თავისი ადგილი იპოვოს. ეს არ არის ჩვენი ექსკლუზიური პროექტი, არ ვარქმევთ, ვიღაც ნერვიულობს ზოგიერთი, რა ვიცი რა ნერვიულობს, ოღონდ რამე გააკეთონ, არ ვარქმევთ ამას. ამას ჩვენ დავარქვით ესეთი სახელი ქვია ამას, ეს არის ეროვნული დემოგრაფიული უსაფრთხოებისა და ეროვნული მდგრადობის სტრატეგია, დემოგრაფიული გაჯანსაღების პროგრამა. აი ეს არის მისი სახელი. ამას რატო ვარქმევთ ჩვენ დემოგრაფიული უსაფრთხოების თემაა ეს. ჩვენ თუ დეპოპულაციის ნაწილში დავრჩით, ერი გაქრობის წინაშე დგება, სამშობლოს დაკარგვის წინაშე დგება. მეტი უსაფრთხოების ელემენტი რა უნდა იყოს შემადგენელი ნაწილია ეს ყველაფერი, ხო? და ეროვნული მდგრადობა ეს არის ის, რომ ჩვენ ყველა ღონისძიებით უნდა მივახციოთ, რომ ეროვნული მდგრადობა შევქმნათ ქვეყანაში. და ესე არ იყოს ჩვენ ეხა ყველას ჯვარი წერია, მაგრამ რაღაცა ვიყავით, წავედით და მერე რა და დაიკარგოს ქვეყანა? აი ეს არის მთელი ასპექტი. ამიტომ ჩვენ აქ მოსარიდებელი არაფერი არ გვაქვს, ყველა უწყებას ხვდებით. მინდა გითხრათ ასევე, მეცნიერებათა აკადემიის მერე ძალიან დიდი დაინტერესება გამოთქვა საქართველოს პრეზიდენტმა ბატონმა მიხეილ ყაველაშვილმა. ეროვნული კაცია, პირდაპირ გეტყვი და თქვა, რომ ეხა ესე დონეზე გვაქვს ჩვენ შესწავლი, გამზადებულ პაკეტებს ვაძლევთ. მას არა აქვს ეხლა ის მის საშუალება, რომ თვითონ გადაწყვიტოს, მაგრამ კოორდინირების საშუალება აქვს. და მე გეუნებით პირდაპირ უთხარი, ჩაუდექი სათავეში ამ ამბავს. იმიტომ რომ აგერ თქვენი წინამორბედები, ის ქალბატონი რო იყო და ეს მეორე ვაჟბატონი რა ერქვა ეს მარგველაშვილი და ეს გურაბაშვილი, ეგ რა კვალი დატოვეს ერთ ძალიან მაინტერესებს. ვინმე შეგიძლია თქვა, რამე კვალი დატოვეს, რამე თქვა სარგებელი ქვეყანას მოუტანეს? ესე ვთქვი პირდაპირ, მეთქი ბატონო მიხეილ, ჩაუდექით ამას სათავეში, ჩვენ აგერ ვართ გვერდში დაგიდგებით, გამზადებულ პროექტებს მოგცემთ, კოორდინაცია გაუწიეთ ამას. აი ეს იქნება მთავარი ყველა იტყვის, რომ აი პრეზიდენტი ამის ინიციატორი იყო, პრემიერი ამის ინიციატორი იყო, პრემიერთანაც გვექნება შესაბამისი შეხვედრა. და მე პირდაპირ გეტყვით, რომ ეს ისეთი თემაა, ეს ინფორმაცია ჩვენ მივაწოდეთ ბატონ ბიძინა ივანიშვილს, ეს ისეთი თემაა, ყველაზე მნიშვნელოვანი ეროვნული ღონისძიება, ვინმემ თუ შეიძლება რამე ჩაატაროს. პირდაპირ ასევე ვიტყვი, რამდენი ქველმოქმედებაც არ უნდა გაწიო, ვისაც გაუკეთებ ქველმოქმედება, ის გაკინებს პირველ რიგში. აი შევხედოთ. ეხლა ბიძინა ივანიშვილმა რამდენ მსახიობს დაეხმარა, რამდენ მომღერალს, რამდენ რა ვიცი. მე ეს ხალხი გამოვიდა და გინება და მე მაგიტო მოვიყვანე ბატონო ლევან ის მაგალითად, რომ კახეთი რო დაისეტყვა, რომელი წელი იყო ოცნება ახალი მოსული იყო და ფულები რო დარიგდა და მანქანები რო იყიდა ხალხმა იმის მაგერად რომ ვენახებიც მიეხედა. აი უყურეთ, მაქვს ჩვენ ბევრი რამე გვაქვს გათვალისწინებული. ეხლა ჩვენ თქვენ მე რომ მოვყევი ეს პროგრამები, ისა პროექტების განხორციელება, ჩვენ აგვაქვს ვალდებულებების ელემენტები ჩადებული. ესე კი არ არის რომ ჩვენ სახლი მივცეთ და მე აუშენოთ და მერე დაკრას ფეხი და გაყიდოთ. ესე არ არის, ვალდებულებები წერია, ვერაფერს ვერ გაყიდის. მეწველ ძროხებს რომ მივცემთ, ჩვენ რომ ეს დასარიგებელი ბაზა შევქმნათ, პირველ წელს ყველამ უნდა მოგწვეს, ანუ ძროხა მეწველი გაზარდოს და თითო დაგვიბრუნოს. 15-ს რო ვაძლევთ, ასევე ბოჩოლა უნდა დაგვიბრუნოს 15. იმ 15-ს სხვას მივცემთ. ვიხდით როგორი თემაა. აი ეს გამოცდილებები გვაქვს ჩვენ ჩამოწერილი, ასე რომ ესე მარტივად რომ ვიღაცამ რაღაცა გამორჩენის მიზნით ისარგებლოს, არა. ეს უნდა იყოს ჩვენი ეროვნული ინტერესის განხორციელება. აი ეს ამაში სახელმწიფომ ფული უნდა დახარჯოს. ბიზნესმენებსაც ჰქონდა, აი ეს ჩვენთან არის ეს ბიზნეს ასოციაცია. სოსო ფხაკაძე ხელმძღვანელობს და ლევან ვეფხვაძე გენერალური დირექტორია. პირდაპირ უთხარით, რად გინდათ რამე, ეხლა შეიძლება შვილები ყავთ ბევრი, მაგრამ რად გინდათ რამე ამ ბიზნესიან რაღაცა, რა შედეგი ექნება ამას, თუ კი ქართველი საქართველოში აღარ იცხოვრებს. აი ესე დგას ეს საკითხი ზუსტად რა. ამიტომ მოსახათრებელი არავისთან არაფერი არ არის, ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ და თქვენც ასევე რომ ახლა მე რამდენიჯერ აქცენტი გააკეთეთ ამაზე, ესეც უკვე შედეგი არის. მე რომ ამაზე დაწვრილებით დეტალურად ვლაპარაკობ, ესეც შედეგია. მე არც ოპონირების მეშინია და არაფრის, იმიტომ რომ ვიცით რა არის, ვიცით რა გველის და ვიცით რა არის გასაკეთებელი. ამიტომ მთავარ პრიორიტეტად, როგორც კი სახელმწიფოში, მთავარ პრიორიტეტად დემოგრაფიული გაჯანსაღების პროგრამა გამოცხადდება, ჩათვალეთ რომ აი ჩემი გათვლით მიახლოებით 5 წელიწადში ჩვენ აი მივიღებთ სულ სხვა ეფექტს, უკვე ციფრები გამოგვისწორდება და ქვეყანაში თქვა დაცლის მომენტები გარკვეულად შეჩერდება და ეს არ უნდა გაჩერდეს. მე რომ ვამბობდი 1% ბიუჯეტის დაფინანსება უნდა ავიყვანოთ 64%-მდე. აი მაშინ ჩათვალეთ რომ 64%-ზე საბიუჯეტო დაფინანსება დემოგრაფიაზე თუ დაიხარჯა, თქვენ გონიათ ეს უსაშველო ციფრებია საქართველოსთვის, როცა ორ ნიშნა მატებაც აცხადებს და ის შემოსავლები აქვს. 3-4% დღევანდელი მონაცემებით ეს არის 700-800 მილიონამდე. 800 მილიონამდეა. ეს აბსოლუტურად დემოგრაფიული გაჯანსაღების პროცესში რა. და ეს არის, რა ვიცი, მოვყევი თუ გამომჩა რამე, კითხეთ და არა, მაქსიმალურად სრული ინფორმაცია რამდენადაც ეს შეიძლება ეხლა გადმოიცეს, რა ვიცი. აი ეს ბატონი დეტალი კიდე აი ჩვენი აი უტვინო რა ესე ვიტყოდი მოქმედება რა ჩვენს ჩვენი ყველას გულისხმობ რა. ეხლა წარმოვიდგინეთ თქვენ ამ ხელა აი რამდენიმე დეტალს მოვიყვანთ დასაფიქრებლად რა. ჯერ ამ ომიანობისა და კონფლიქტების შედეგად რამდენი დევნილი მივიღეთ. საცხოვრობენ ეს დევნილი. აი მე მეორე თემად ეგ კითხვა მქონდა ჩანიშნული და მაგაზე მინდა რომ გადავიდეთ. თუ თანახმახართ. ბატონო ბრძანეთ და მივაბამოთ. ხო, ანუ მეორე კითხვა რა იყო? ეს პირველი რაც მე მაინტერესებდა ბატონო ლევან, ეხლა რაც კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, რაც შესაძლებელი იყო აი ამ ფორმატით ონლაინ საუბრით, ამაზე ტევადად მეტი მე არ ვიცი რა უნდა იყოს და მე დარწმუნებული ვარ, გამგები გაიგებს და ვისაც კითხვები ქონდა, ისიც კმაყოფილი დარჩება. მეორე კითხვა რა იყო? აი ეს ტენდენცია თუ გამოსწორებისკენ წავიდა და ჩვენ დე ფაქტო საქართველოში ეს პროექტები დავძარით. აქ იყო ესეთი შეკითხვა, რომ ვინც აფხაზეთიდან არის დევნილი, ყველა ხო საქართველოში არ წამოსულა, ბევრი ფარგლებს გარეთ გავიდა. ასევე ცხინვალის რეგიონიდან და თუ არის რაღაც პროექტი ან განსაკუთრებული მუხლით, განსაკუთრებული თავით, აი ამ ხალხისთვის. მე გულისხმობ ფარგლებს მიღმა, თორე საქართველოში გასაგებია იგივე პროგრამაში მოექცევიან ისინი. აი როგორ ფიქრობთ, ეს რამე ადეკვატურ გამოძახილს პოვებს აი ამ დროებით ოკუპირებულ ტერიტორიებზე? ან რა მექანიზმი გაგვაჩნია საერთოდ? აი უყურეთ, ეს ცოტა სხვა ნაწილია ამ თემის. ეს არის დევნილების დაბრუნების პროექტი. ხო, აი იმიტომ შეგეკითხეთ, თუ ეს ღირს განსახილველად. არა, უყურეთ, ეგ თემა ჩვენ მომზადებული გვაქვს, მაგრამ მისი რეალიზების მომენტი იწყება მას შემდეგ, როცა ვთქვათ, მხარეები შეთანხმდებიან, იგივე საქართველო რუსეთა ის ხო ცოტა პოლიტიკური კონტექსტია. პოლიტიკური კონტექსტია, უნდა მოხდეს საქართველოს და რუსეთის შეთანხმება, გათვალისწინება სოხუმისა და ცხინვალის ინტერესების და ამაში უნდა იყოს ჩადებული დევნილთა დაბრუნების მომენტი. და დღეს სხვათა შორის იგივე აფხაზეთში ბევრი გადადის, რატომღაც ცხინვალში შესვლა არის უფრო გართულებული და ზოგი ქალბატონები, ოჯახის წარმომადგენლები ჩადიან და თავის ძველ სახლებსაც ნახულობენ იქ ოჩამჩირეში და გალის რაიონში არის ეგეთი შემთხვევები. და მათი დაბრუნება ცოტა სხვა კონტექსტი არის, რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ვითვალისწინებთ. ეხლა რაც შეეხება თვითონ დევნილების თემას, აი რაც მე დავიწყე, გეტყვით ეხლა იმდენად უგუნურად მოიქცა სახელმწიფო. ჯერ კიდევ თავის დროზე, ჩვენ შევარდნაძის დროიდან დაწყებული, რომ დევნილები ჩვენ ყველა არ იყო საშუალება და სადაც იყო სასტუმროებში, ქალაქებში ჩავასახლეთ. ესე იგი, ოჯახი, რომელსაც მეწველი ძროხა ყავდა და თხა ყავდა იმაში, რა გვია, სამურზაყანოში და რძეს ღებულობდა, ხო? კორპუსში შევიყვანეთ. ეხლაც იგივე გრძელდება, უყურეთ რა ხდება, ეხლა რო აფინანსებენ, ეხლა ამას წინათ უყურე და ტაშს უკრავდნენ. კარგი კი არის თბილისში ბინის მიცემა, მაგრამ და ესე იგი ტოლვილებს ბინები აუშენეს თბილისში. რა ის არის ამაში დატვირთვა ვერ ხვდები და ეკომიგრანტებს ხულოს რაიონიდან ბათუმში კორპუსები აუშენეს. ეს ფული დახარჯეთ, ეგერ ცარიელი სოფლებია, ცარიელი სოფლები გვაქვს. იქ ჩაასახლეთ ეს ხალხი. ხულოელი ძროხას როწველი და კორპუსში რა უნდა გააკეთოს? ამაზეა მერე არის ბატონო ლევან, იმიტომ რომ ყველა დაჯდა ტაქსზე, ღმერთმა ხელი მოუმართოს და ყველამ გახსნა მაღაზია. ნიკოლოზ, რა უნდა გააკეთონ? ნიკოლოზ, რაშია საქმე უყურეთ? როცა შენ ქვეყანაში პრიორიტეტად დემოგრაფიული გაჯანსაღება არა გაქვს ქცეული, აი ესე მოხდება. და იქ რო იყოს ეხლა ეს პოლიტიკად გამოცხადებული, არც ერთი მინისტრი, არც ერთი უწყების ხელმძღვანელი ადრეც და ეხლაც არ იფიქრებდა ესე რომ მოდი ეხლა ჩვენ კორპუსი აუშენოთ და მოვაგვაროთ ეს პრობლემა. არა, სოფლებს აითვისებდნენ. სახლებს აუშენებდნენ და აგრობიზნესს შეუქმნიდნენ და ის ხალხი იცხოვრებდა იქ. და იმიტომ რომ დევნილი დაბრუნდება იმაში აფხაზეთში და სამხრეთ ოსეთში გიბატონო, მაგრამ ვიღაცა ხო დარჩება იქა, მისი შვილი დარჩება, ან შვილი წავა იქეთ. ეკომიგრანტი აჯარინა რომ ჩამოვა, იქ უკვე დასახლებული გვეყოლება. მიწა არის, საძოვარი არის და იქ თათა დადიან და ცხოველებს ვეძრდიან და იქ უზარმაზარი ესეთი ტერიტორიები, ალპური ზონაა, ეხლა სურათები რო ნახოთ, გაგიჟდებთ, თუ გინდა პატარა ფილმსაც გამოგიგზავნით, გადაღებული გვაქვს და შეგიძლიათ ესეც გაუშვათ. აი ეს არის ასე რომ მთავარი ამოცანა ამ საქმეზე. მთავარი ამოცანა რა არის, აი ჩემს მსმენელებსაც რო უთხრა, მთავარი ამოცანა რომ ყველამ გაითავისოს ეს პრობლემა და უნდა გამოცხადდეს, რომ დემოგრაფიული უსაფრთხოება და ეროვნული მდგრადობა ეს არის სახელმწიფოში მთავარი პრიორიტეტი. და როცა ამ კონტექსტში ყველა კონტექსტით ამას შეხედავ, ჩათვალე რომ უამრავი პრობლემა მოგვარდება. უამრავი მოუგვარებელი არ არის და ეხლა არის მომენტი, ეს მომენტი თუ გავუშვით, არ ვიცი, მე გითხარით რა კოლაფსი და რა უბედურება გველის. დიდი მადლობა ბატონო ლევან და მე აქ ჩემ გულის ტკივილს გამოთქვავ, თქვენ ორი ყველა მნიშვნელოვანი იყო და რაც მე მოვინიშნე, ერთი ის რომ რეპროდუქციული ასაკი და ამაზე მე ჩემს გულის ტკივილს და შიშებს მოვახსენებ მაყურებელს, თქვენ ეს ახლა იცით ამ საქმით ხარ დაკავებული. აქ მაგალითად ესეა. რახან ამერიკაში, ესე იგი ევროპაშიც ესეა. როცა ქალბატონი რეპროდუქციულ ზონის დამთავრებას უახლოვდება, კვერცხუჯრედებს ყინავენ, წარმოიდგინეთ. და რატო? რომ რაღაცა ლეველზე რო გავა და სტაბილური სამსახური რო ექნება კარიერულის და პლუს მინუს და ასე შემდეგ, მერე რო გენეტიკურად ნაყოფის დედა იყოს, შემდეგ ხდება ამის ხელოვნური განაყოფიერება. და უცნაური და მტკივნეული ის არის, რომ უამრავი მეურნეობა, რომ საქართველოსშიც არის უკვე რამდენიმე ესეთი შემთხვევა და ტენდენცია იგივე. კაი ხანია გავხდა 60 ახლოვდებით მე და თქვენ ერთი ასაკი ვართ. აი ეს არის კოშმარი რა, იმიტომ რომ რახან ეს მოდელი არსებობს, როგორც ჩანს აქეთკენ აი ეს კარიერულის და ფინანსური უზრუნველყოფა, რისკები, შიშები და ასე შემდეგ ამას იწვევს. და მეორე, თქვენ ახსენეთ ბინად მშენებლობები. ჩვენ ვისაუბრეთ კიდეც რა, მაგალითად არის პროექტი, მე მივესალმები ამას, სამშენებლო კომპანიებს აქვთ შიდა დაფინანსების ესე ვთქვათ პროექტები. მაგრამ იქ არის 28, 32, 36 კვადრატული. მე მახსოვს კომუნისტების დროს ჩვენ გვახსოვს, როცა დაუშვათ ეგრეთ წოდებულ 8 სართულიანის ქრუშოკებში ერთოთახიანები გაიცემოდა რიგ შემთხვევებში დაზარალებული როცა იქ დაეწვა, დაინგრა, ასე შემდეგ და ეხლა ჩვენ ვიცით რა, რომ ქრუშოვის ერთოთახიანში გამრავლებული ოჯახი მე რა ვთქვი, ხო? ხო და კარგია, განაცუდია, მაგრამ ბატონო ლევან, ამას ნამდვილად ვერ დავაქმებთ, რა ქვია, ოჯახის ზრდას რა. ეხლა 32 კვადრატში გამრავლებული ოჯახი მე არ მინახავს რა. ეს შეიძლება იყოს აი უკვე რაღაცა მეორე, მესამე თაობის ოჯახის ხვდებით, აი შვილები რო დაბინავებული ყავდა რაღაცა და მე მაინტერესებს ასეთი რამ, ხო არ ქონდათ ინიციატივა, რომ ზუსტად სამშენებლო კომპანიებში აქცენტი ფართობზე კი არ გაკეთებულიყო, უფრო სწორედ თანხისა და ფართობის თანაფართობაზე კი არ გაკეთებულიყო, არამედ იმაზე, რომ ოჯახი სრულფასოვანი, რაც თქვენ თქვით, არის სამი ბავშვი და მეტი. და ამას სჭირდება უკვე სხვა პროექტი და როგორ ფიქრობთ, ეს კომერციული სექტორი ამაზე წამოვა, ბუნებრივია სახელმწიფო დახმარებით და ასე შემდეგ. თუ ეს ჯერჯერობით ისეთი მომენტია. ცით, აი ეს არის კომპლექსური საკითხი რა, პირდაპირ გეტყვით. ანუ ჩვენ თუ საკანონმდებლო დონეზე გვექნება უკვე განსაზღვრა, აქ უკვე კანონის მომენტია. საკანონმდებლო დონეზე გვექნება განსაზღვრული, რომ აი ეს მოქმედება არის ზოგადი პროგრამა, ვთქვათ იგივე სოციალური იფოთეკა სიტყვაზე დავარქვათ, რას ითვალისწინებს? იქ უნდა იყოს როგორც შეღავათიანი კრედიტების მიცემა, ასევე სახელმწიფოს მხრიდან გარკვეული ნაწილის პირდაპირი დაფარვა, ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება პირდაპირ ჩუქებაც იყოს ვალდებულებებით. ეს უნდა ითვალისწინებთ იმას, რომ იქ ოჯახი ცხოვრობდეს და ბავშვის, ესე იგი, ყველა იყოს შესაძლებელი. აქ შეიძლება შემდგომ მონაცვლეობაც კი გაკეთდეს ბავშვების რაოდენობის მიხედვით. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ კომერციული პროდუქცია რო აძლევ, რომ გაყიდოს და მანქანა იყიდოს. აი როგორც თქვენ ნახეთ რა, აი მაგალითად იგივე ჩვენ თუ საკანონმდებლო დონეზე გარკვეული ეს სეგმენტი შევიტანეთ სახელმწიფოს მხრიდან, ხო? გარკვეული შეღავათი და მომენტებიც უნდა ქონდეთ დაინტერესების მომენტი, რომ ბიზნესმაც ესეთი ტიპის მიმართულებები შექმნას. ეს ერთი, მაგრამ აი კიდევ ვაბავ, განსახლების კუთხით მთლიანი უზრუნველყოფა უნდა მიეცეს ყველა ოჯახს, რომელიც აი დაცარიელებულ სოფლებში წავა. ეს ცალკე მიმართულება, აბსოლუტურად ცალკე. იქ სახლი უნდა მიეცეს, მინიმუმ იქნება, ჩვენ ესე ვგათვლილი, მინიმუმ 120-130 კვადრატი უნდა იყოს სახლი. და ამას ემატება კიდე იქ, ესე იგი, სადგომი, მეცხოველების თანამედროვე, ყველაფერი ის არ გვაქვს რა, ჩამოყალიბებული როგორ უნდა იყოს ეს, ამიტომ თუ კეთდება, უნდა გაკეთდეს ისე, რომ ეს აი რატო ავიღეთ ის სოფელი სამება. ის უნდა იყოს მაგალითი, ყველა რო ჩამოვა, ნახავს, სხვაგან რა უნდა გაკეთდეს. აი ხა ამისთვის ვიბრძვით, რომ ეს შევქნათ სამაგალითო, მერე ადვილია ერთს რო გააკეთებ, მერე ადვილია ჩვენ ერთ სოფელში რო შევიყვანეთ წალკაში ხალხი, მერე უკვე წამოვიდა და სულ მასიური ხასიათი მიიღო, აი მაგალითისთვის გიყვებით რა. ესე რომ აი რაც თქვენ ბრძანეთ, ბინა ბინისთვის კი არ უნდა იყოს ხეცუ. ბინა უნდა იყოს ოჯახისთვის. აი ესე უნდა დაერქვას. აი ეგეთი რაღაცა. ბატონო ლევან, უღრმესი მადლობა ამ საინტერესო საუბრისთვის. მე ვთვლი, რომ ყოველთვის მნიშვნელოვანია ამ თემაზე საუბარი. თქვენ ძალიან კარგი პროექტი გაქვთ, მაგრამ მე კიდევ ის მენიშნა, რითიც დავიწყე, რომ რახან ხელისუფლებიდან თან ესეთი მაღალი ესეთი მაღალი პოლიტიკური ფიგურა, როგორც არის ქალბატონი თეა, როცა მან გაამახვილა ამაზე ყურადღება, ესე იგი ჩვენ ამის ფორსირება უნდა დავიწყოთ. ალბათ მანამდეც უნდა დაწყებულიყო, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს და მე მივესალმები თქვენ თითოეულ წამოწყებას, მაქსიმალურად ამდენად შეიძლება მე ამ თემას ვაშუქებ და მოხარული ვარ, რომ თქვენ ეს თემა დაძარით და რა ვიცი, დანარჩენი ღმერთმა ხელი მოგიმართოთ თქვენ და მთელ საქართველოს და მე პირადად მივესალმები და ნუ ჩემი ჩამოსვლის ამბავი საქართველოში თქვენ ყველაზე კარგად იცით, ხა აღარ მინდა ამდენი ვისაუბრო ახლა ჩემთან დაკავშირებით. ეგ პროგრამებიც უნდა იყოს თქვენ რაც მიზეზი არის და მე რო დაბრუნდები, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, მე უკვე ქვეყნისთვის მარგი ქმედების კოეფიციენტი, როგორც ის იტყვიათ, მაქვს მცირედი. ჩვენ უნდა დავაბრუნოთ ის ხალხი, ვინც კიდე გამრავლებას ექვემდებარება და ვისაც სამშობლო უყვარს და ასე შემდეგ. ნამეტანი ამცირებ თქვენს პოტენციალს, ბატონო ნიკოლოზ. მასე ნუ შეხედავთ. ეხლა სხვათა შორის თქვენ ერთი დეტალი თქვით, ანუ მოკლედ შევეხები, კიდე ჩვენ გათვალებ გამომშა და კი ბატონო, ეხლა თქვით, არ არის ციმებული გვაქვს უშვილობის პრობლემის დაძლევა. რამდენი ადამიანი წვალობს იგივე რეპროდუქციული მექანიზმების გამოყენებას, ხელოვნური განაყოფიერების და ასე შემდეგ. ეხლა თანამედროვე პირობები ძალიან ბევრ საშუალებას იძლევა და ის ჩვენ ასევე უნდა გქონდეს გაკეთებული და დაფინანსებული. სხვათა შორის ერთ დეტალს დავამატებ. ჩვენ ჩამოვაყალიბეთ მომავლის უზრუნველყოფის ფონდი, ესე დავარქვით, ეს დავარეგისტრირეთ უკვე. მომავლის უზრუნველყოფის ფონდი. ეს რატო გაკეთა, იცით, აი ხა ჩვენ რო ვილაპარაკეთ ეს პროგრამები, რაშიც სახელმწიფო შედის, ხო, სახელმწიფოს მაგალითად არ შეუძლია განარჩიოს ეთნიკური ნიშნით თავისი მოქალაქე, ვერ განარჩინა. არ არის ეგეთი, ეს გამორიცხულია და ეს ეწინააღმდეგება დემოკრატიის პრინციპს და საერთოდ ტოლერანტობას. ჩვენ რატო გავაკეთეთ ეს ფონდი? იმიტომ გავაკეთეთ, რომ აქ ჩვენ როგორმე შევძლოთ ფინანსების მობილიზება, სხვათა შორის ეხლა ვიცით რამდენი თემა, იგივე ემიგრანტებისთვის ობლიგაციების მიცემა და ზოგ ვისაც ფული აქვს, ობლიგაციას ღებულობს ფონდში, თანხას ჩადებს. ეს ყველა თანამედროვე ინსტრუმენტები, ეს ცალკე თემები, ბევრი თემა არის, ეხლა რომ ბევრ დროს დაგვართმევს რა. აი იგივე რამდენი შეძლებული არის ამერიკაში ობლიგაცია შეიძინოს კი არ, ვინმეს კი არ ჩუქნის, შეიძლება დაბალი პროცენტი იყოს, მაგრამ გარანტირებული დაბრუნება, მაგრამ ამ თავისი ჩადებული ფულით ერთ სოფელს ააშენებს. ან რამდენიმე სახლი იქნება შეძენილი, ოჯახები ჩასახლდა, მის სახელს დავარქმევ. აი წარმოიდგინეთ როგორი თემა. ეს ფონდი რატომ გაკეთა აი ამ მსგავსი პროექტებისთვის? საგვარეულო თემები რო იქნება ჩვენი. რა თქმა უნდა, ყველაფერზე. მაგიკე რა ჩვენ ეხლა როცა რაღაც ცოტა ეს პროცესი დაიზრება, ყველა ადამიანს დავაჯილდოებ და ყველაზე საპატიო ჯილდო იქნება დემოგრაფიული საკითხებში შეტანილი წვლილისთვის, რომელსაც სახლს დაერქმება, შეიძლება ქუჩას დავარქვათ ამ ადამიანების სახელები. ეს არის ისტორია, ეს არის მისია, რომელიც ყველა ადამიანმა თავისად უნდა აქციოს და ეს ფონდი იმიტოა, რომ აქ არის სუფთა ქართული ეთნიკური ნიშანი ჩადებული. ფონდი დააფინანსებს მხოლოდ ქართული ეთნიკურ პროექტებს. ამიტომ აქ არაფერი ვინმე საწინააღმდეგო არ არის, სახელმწიფო თავის მოქალაქეებზე ზრუნავს და ამ პროცესებზე, ფონდი კიდე სუფთა ქართული საქმისთვის, რომ იქ შეგვეძლოს აი გარკვეული მექანიზმების გამოყენება. აი იგივე ეს არის რაც თქვენ კითხვა დამისვით, ესე რომ რეპროდუქციული საკითხები ჩვენ ჩადებული გვაქვს ჩვენს პროექტებში. ძალიან კარგი. ბატონო ლევან, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და თქვენის ნებართვით აქვე მაყურებელს მოუწოდებ, რომ ამაზე მნიშვნელოვანი თემა ალბათ მე ყოველ შემთხვევაში ამ დროის მონაკვეთში მე არ მეგულება და ძალიან გთხოვთ, ვინც ნახავთ ამ ვიდეოს, გთხოვთ გაავრცელეთ. გაავრცელეთ, რომ რაც შეიძლება ბევრმა ნახოს. იმიტომ რომ საქმე მართლა უამრავია და ბატონ ლევანის წამოწყებულ თემას და ვინც ამ თემას შეუერთდება, დამიჯერეთ ყველა გააკეთებს მამულიშვილურ საქმეს. ეს გნებავთ საქართველოში იყავი და გნებავთ ფარგლებს გარეთ. ბატონო ლევან, კიდე ეს მადლობა მინდა. ხო, ერთი თხოვნა მაქვს. აი ხა რომ მოისმენენ ამას, იცით, ხა კარგად მოისმინონ ეს და იქნებ რაღაცა დაწერონ, მოსაზრება, რეკომენდაცია, კომენტარებში დაწერეთ, მეგობრებო. ხო, აი რომ დაწერონ, ან პირადშიც მომწერონ. ბატონ ლევანს გადაუგზავნეთ პირადში, კი ბატონო, ხო. კი, აი ხა მაგალითისთვის გეტყვით, ხა ჩვენ ბოდიში ხა ერთი დეტალი, ეს არის იგივე ემიგრანტებთან ურთიერთობა, სათვისტომოებთან ურთიერთობა. ჩვენ ხა ამ ანკეტირების სისტემა რო ვთქვით, თქვენს გარეშე ეს არ გამოვა. იგივე ნიუ-იორკის იმასთან ბატონ ნიკოლოზ ჩხეიძესთან ჩართვა ქონდა გაკეთებული, ბევრი რაღაცა გვითხრა, მან მოგვიყვა, იგივე იტალიის სათვისტომო, ბელორუსიის სათვისტომო, ყველასთან შევდივართ კონტაქტში, რომ სათვისტომოებიც ქვეყნის გაძლიერებისთვის გამოვიყენოთ და არა პოლიტიკური რაღაცები რო აქვთ გამართული, ემიგრანტ დადგებიან და მიტინგებზე ლაპარაკობენ ემიგრანტებზე, ერთი საქმე რო არ გაუკეთებია. აი მიტინგზე არის გადასაწყვეტი ეროვნული საკითხი. აი გამორიცხულია ეს თემა, ამიტომ ყველა თქვენთაგანი ეს არის ჩვენი სამშობლოს გაძლიერების პოტენციალი, აი ესე უნდა შევხედოთ ამას. და ესე შეხედოთ, წყენა ამოიგდეთ გულიდან სულ ყველამ. რა უამრავს წყენა აქვს, წასვლის მიზეზები და რაღაცა რო არ გავარკვიოთ, მე კარგად მესმის თქვენი რო არ მესმოდეს, ხო, შეიძლება ყველაზე მეტი გაღიზიანების და გაბრაზების და სამშობლოს რაღაცა უარყოფის საფუძველიც მქონდა უამრავი. 20 წელი დევნილობაში ვიყავი და ძებნაში და 1000 უბედურება გავიარეთ რო არ მოყვე. ამოიგდეთ ეს გულიდან სულ ყველამ რა. სამშობლო ერთი გვაქვს და ამას ვერ შევცვლით. აი ესე უნდა მიუდგეთ და თქვენ კიდე ხართ ჩვენი პოტენციალი, რომ ქვეყანამ უნდა გამოგიყენოთ თქვენ თავისი, ესე იგი, ეროვნული ინტერესების გაძლიერებისთვის. გეხვევით სულ ყველას წარმატებებს გისურვებ და ღმერთის წყალობით და თქვენი შემწეობით ეს ეროვნული საქმე ერთად გავაკეთოთ. ბატონ ლევან, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და გემშვიდობებით, ხოლო დროებით მომავალ შეხვედრამდე და დრო და დრო ამ თემას დაუბრუნდეთ და გავშალოთ, რამდენიცაც ეს შესაძლებელი იქნება. აბა ბედნიერად. მადლობა, მადლობა. რა ვიცი, გამოვიდა მე მგონი.